ტიკტოკში, აი ვინც კი ჩემგან წასულა და მე გამეშვია, ძმაო, ყველა ჩასულა ამერიკაში რა. აი მაგრად არიან აწყობილები რა. მექსიკაშიც, ჩვენიანი გვხდება ტიპი, საზღვარზე გადაყავ ხარ ძმაო, იქ პროსტა ერთი ორი დღე მაქსიმუმ კვირა, კაროჩე თფუ ერთი თვე მოგიწიოს პატარა ჩაჯდომა რა, ხო ასე ხარ, ის დაისვენებთ რაღაცა დაღლილი ხალხი ხარ. მაგის არავის ეშინია, შენა და ის მითხარი ერთი, აბა რა ჯდება ეგ ამბავი რა. შენ ხო იცი ტოლიკა შინაურები ვარ. როგორ არ ვიცი ძმაო, ტოლიკა არის ჩვენი ძმა, ხო აზი ხა კაკრას რა, აი ხა რაღაც სამი თუ ოთხი დღის წინ წეღან ველაპარაკე რა მაგ თემაზე ზუსტად რა. იტოქში ხა მე რა შემილია რა ლიჩნად რა. რაღაც 30 დოლარი, ნუ თითოზე პადი რა, გამიგე და შიტაი რომ აი დაიძინე, გაიღვიძე და შტატებში ხარ რა. რავი, მაგარია რა. აუ მომისმინე, მობას გავიცე. შენ ის რეპერი არა ხარ, ხო ეგ ხარ? ეგ არის, კი, ძმაო. აი მობას გაფიცე, პროსტო არ გაგიტყოს, ფოტო გადავიღოთ რა, მიდი რა. მოდი ძმაო რა. ადი რა ცემ რა. რო ვიჯდე და ისე გადავიღო. გადაუყე რა. ფეხი უნდა ვიღრძე და აა ხვინია, მიდი, აბა გადაგიღე რა ჩემო. იცა, იქნება ტოლიკა იყოს ბრაცი, მოიცა. ვა. ალო. ხო, ვატო, რა შვები ე? ბიჭო, აი ხა ვარ მაგ ამბავზე, რომ აი წამოსვლის ამბავზე რა ამერიკაში და რა. ერთის რა ისე რა, კაროჩე. რას იძახი? ფეხზე ვერ ადგები? იდი რა იქნება. ღამე? ხომ მშვიდობაა ბიჭო? ანუ ხვალ გნახავ მაგას მეუბნები? ხო? კაი ბიჭებს ვეტყვი ეხა მოიცა. დავაი მიდი ძმაო, დავაი. კაი, დავაი. ბიჭო. ხო. ვატო ჩამოდის. კაი, რას იძახი? ხო. ხო. საღო. როდის ჩამოდის? ხვალ ღამე. აა, ბაზარი არა. აუ, როგორ გამიხარდა. კი, ტო. მაგრამ ჩვენ რა გვეშველება ბიჭო, იქ რო ვისთან უნდა დავრჩეთ? მაგას მერე ხო მშვიდობა მივხედავთ კაცო. კი, კაც ჩვენი ძმაკაცი ჩამოდის ამერიკიდან და კაი, თო, აქ რა უნდა რას ჩამოდის? რა უნდა მოქცე ბიჭო, მთელი დღე ვფიქრობ ვის რა წავართვა, მაგის დე დამო. შენ კიდე ითამაშე, ჭადრაკია ძმაო. რა მეფული მომეცი ბიჭო. ვა რა გამიტრაკა ამან რა რა ტათილარი დამანებე თავი რა. ეს რა არის ჯუაჩკაზე მიშვებ თუ რა არის ხა? ჩემა რაც ამაგ იმას გაძლევ. წადი ან ჩარიცხე ან დაატრიალე რამე ამოაგდე იქნებ მოიგო რამე ბიჭო. მე გასწავლოთ ყველაფერი მაგის დედამოქვა. შენ კიდე ნონა ხარ გაფრინდაშვილი ითამაშე ეს დედამოთქო. მაინცა ძმაო ფიქრობ რა არის ეხა. ბიჭო თქვენი ძმაკაცი როდის ჩამოდის? ხვალ. ხვალ. მერე 12 წელია კაცი არ გინახიათ, ეგრე ხელცარიელი ხვდებით ბიჭო? და რითი დახვდეთ ლადოძია, ჰა? რა თავს იყლევთ ბიჭო, რა რითი უნდა რა გინდა რა? რა და ჩაყარეთ რამე არა გაქვთ? დამიმატე 50 ლარი და მე ჩავ. ბარიგა ხარ შენი დედამოთხა. რა 50 ლარი ბიჭო, რა 50 ლარი. გამიტრაკე ერთი საქმე და ფული თუ არ მოგეცით არ უნდა მომაწერო. კაი ბიჭო, რა გჭირს, მე მაქვს რაღაცა რა. პროსტა ჯოინთი გაქვთ რო გავახვიო? რა ჯოინთი არა სირი, ეხლა ნახე რა ძმაო. მოდი, ძმაკაც, მოდი. მე მეძახი ლადო. ო, მოდი. აა, ხო არ გაიარე? მაინცა. ციცოსთან მიხვალ ეხა. 5 ליტრიანი წყალი გამოართვი. ბორჯომი ლიტრიანი დაიმახსოვრე. დოგვი გარჩიცა ხო იცი? და შენთვის ნაყინი, მიდი და ლადოზია ბიჭო. ბიჭო, მილიონი. აი რა ჩემი სირი უნდა აკეთოთ ამერიკაში თქვენ? რატო? რა რატო ბიჭო, ენა თქვენ არ იცით ჩემი. ერთი ჟუვაჭკა არ მოგიპარე, მეტროში უნდა დადგეთ თუ ვერ გავიგე რა უნდა გააკეთო. მაიზა იქამდე ჩავიდე და გეუბნები დედას მოუტყნავთ ხო მამა რა? აი რა. აი იქამდე ჩავიდე. ე ძმაო, აქ რატო ვერ უთხარ? ე რა? კომიტეტები. ერთი ამიადე რა. მამუკას იცი რო? მე ამდენი მამუკას როგორ არ უცნობ? ნუ ჩემი მაგის შვილის იმენა დაბადების დღე უნდა ვაჩუქო. გაივსება ეს. მაცადე. მამუკას შვილს? ხო. მამუკას ბიჭის დედას არ შევეცი მე მაჩუქე აგენ. ვის აგენებ ბიჭო, ჩემ ნათულს აგენებ. ნუ რომ ვიმოქმედო. შვილი ვარ შენი, შეჩემა. ე. კაი რა. ბიჭო, წამო ნანი ბრეგვაძესთან ფოტო გადავიღოთ სელფი რა. აუ, ამა ძმა რა გამიტრაკეს. რა გიყნება ბიჭო, პოპულარული განსაკუთრებული შები ძმაო რა. მათხოვე შენ კიდე. მომაჩვენე ფოტოგენური ხარ შენ ძმაო ეს. ე სპარტაკ რა ჰაჯი რა. აუ ძმაო ეს რო აქ არ დაბადებულიყო, აი დედას მოტყნავდა რა. რა უნდა მერე ამერიკაში სად მიდიხარ? გავაპიაროთ აგერ ვარ პროდიუსერ ბრატ. აუ თქვენ იღადავენ. არ გაიგებს, მაგრამ აი როგორი ის გახდება, იცი? რა ხდება ძმაო? ბებია ჩემის კასტილი შენ გაწი ბიჭო? რა ბებია შენის კასტილი ბიჭო? ბებია ჩემის ეს უბანია ძმაო. მერე? მერე რომ მოგვესალმე ჯერ აქ რომ მოდიხარ რაღაცა პრეტენზიებით ჩემი ძმაკაცის მიმართულებით. მე ზაკა ვარ ბიჭო კერვალიშვილი, გაიგე? სპარტაკი ძმაო დადიან. ამას არ ბიჭო, რამდენ სალამს მანაკებ? მე ვის ვესაუბრები აქ? მე ტარასას ძის შვილი ვარ, გაბრიელი მქვია და გაბოს მეძახიან. გაბო. გისმენ, აბა რას მეტყვი? კაროჩი, პირველ სართულზე ვცხოვრობ რა. ა. და იმ დღეს ბებია ჩემმა გამთენიისას კასტილები დადო ფანჯარასთან. და აი ეს კაცი მოვიდა ბებია ჩემის ფანჯარასთან, ხელი შეყო და კასტილი გაწია რა. ვინ სად რა შეყო? ბიჭო, გამორთე რა ეგ ტელეფონი რა. ვინ რა შეყო, რა აიღო, ხმამაღლა თქვი რა. ვინდა ამ კაცმა ბებია ჩემის ფანჯრიდან კასტილი აიღო თქო. ბებია შენ შეუყო რაო რას ამბობ? რა ბებია ჩემს შეუყო? ბებია ჩემის ფანჯრიდან თქო კასტილი გაწია თქო. შენ რა აი შენ მოხვიდე შენი დედა მოვყარ. მეტკინა შენი დედა მოვყარ. მიშველე ხაჩოძია. ყა? გამარჯობა. გამარჯობა ეთერი დეიდა. ჩვენები როგორ არიან? კარგად არიან, კარგად. ლეილა ხო კარგად არის? კი, ყველა კარგად ვართ. სოლი არ მოგყავს ბიჭო? აა ვეძებ, ეთერი არ დეიდა. გამომაპარო, არ გამოგაპარე ეთერი დეიდა, ძალიან მეჩქარება რაღაც საქმე მაქვს და მერე დაგირეკავთ ან უბანში ხო ხარ და მერე დავილაპარაკოთ. კი. მადლობა, კარგად. კაი. გამარჯობა. დიახ, გისმენთ? აუ რაღაცა დამაბარეს და ერთი წუთი ეხლა. სანთლები გაქვს? ბუასილის? ხო. ბუასილის სანთლები? ხო, ალბათ ბუასილის, რა ვიცი მე. გამაყუჩებელი თუ სამკურნალო? გამაყუჩებელი, ხო, რა ვიცი, გამომაგზავნეს მეთქი და რა ვიცი. კარგით, აქ აღარ დაგვრჩენია. წავალ საწყობში მოვიტან ბუასილის სანთლებს და მოვალ. კარგით. ზაკა. რა გინდა? ეგ სანთლები მოჩუქე რა. აუ, სანთლები გაჩუქო კი არა, იმენა ეს რო გაბაზრდეს, ყველა ორგანოს ამოგაზრობ რა, ხო იცი რა. მოჩუქებ და ტრაქში გაიკეთე. ტრაქში გაიკეთე კი არა, გაწია. ვა, იზა. მოჩუქე რა მერე ეგ. გაჩუქებ. აუ, ეს ვინ გაიჩინდა ჩემ? შენ ზუკას მეგობარი ხარ, ხო? ზუკა ჩემი ბრატია, კი. შენ ლიზა. ლიზა, ხო? მე ზაკა ვარ, კერვალიშვილი. ის. ხო. რა უბნიდან გადმოხვედი? მე აი როგორც იქნა ვიპოვე თქვენი ბუასილის სანთლები. რამდენი გნებავთ? ეს რა მომიტანე, ქალბატონო, რა ბუასილის სანთლები? ბუასილის სანთლები. რა ბუასილის სანთლები? ისე სანთლები გითხარი, პროსტა ეკლესიაში მინდოდა გადასვლა, მე სანთლე არ იყო და აუ, კაროჩე რა, მიდი ლიზა შენ მიხედე, კარგად აბა. თქვენც მადლობა მაინც რა, აუ, ღმერთი იყოს თქვენსკენ. აი მე ხო გეუბნები რა, ესე არც ერთი გოგო არ მომწონებია რა. ტყუილ არ გეტყოდი რა, სერიოზულად რო არ ვიყო დაინტერესებული და იმენა გთხოვ. ბიჭო, შევიქნეთო. ხო მივდივარ ხო ხედა? მიდი მერე ხო. აა, მოიჭემი ეს კარია? კი, ეგ კარია და აბა შენ იცი ეხა. მოხედავ შენთვის რეფს შენ. დაგიფასდება ძმაო, მიდი, მიდი. ლიზა როგორ ხარ? კარგად, ზუკა, შენ როგორ ხარ? არ გელოდი. ხო, მე საკაიფოდ, იცი რა, ლაივი მაქვს და მინდოდა რომ დამეპატიჟე რა. მართლა? რა კარგია. იცი რა არის, თუ გცალია, შემოდი ჯერ მე დაგპატიჟებ ცივ ყავაზე. რატომაც არა. მოდი, მოდი. მოვიცლი. ჩემო. კი. აუ, ამაში ხო არა. რაც კაია, კაია. რა ქენი, ბიჭო? რა ვქენი? რა გააკეთე? რა გავაკეთე? ვის გაუკეთე, ბიჭო, ეგ? ვის გავუკეთე არ იცი ისეთი. შენ ბიჭო ხო არ ღადო რეებს მებაზრები ვაფშე ხო? კაი, გეღადავები, რა გჭირს ბიჭო? ყავაზე და ყავა დავლიეთ პროსტა და დავპატიჟე კონცერტზე, რავი, რაც გინდოდა ვქენი რა. რა სიგარეტი გაქვს? მომე რა, ხო იცი მერე როგორ უხდება. რას უხდება შენ ბიჭო, შენ არ ვიცი. აი, გეღადავები თქო, წამო თითოსთან სიგარეტი დავითრიოთ რა. წამო, წამო. აუ, კაროჩე, მეორეჯერ ეგრე გამეღადავები და თუ არ ვიმოქმედო, ნაბოზარო შენ. მე უკვე ჩემ ბასილი ეს კარგ მოსწყლული. ჭავი! ცოტა მშრალი, ცოტა შარიანი. ჭავი, ჭავი და შავი! ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი! რა არ შეიძლება? ცოტა მშრალი, ცოტა შარიანი. არ შეიძლება, ძმაო. ვისთვის არ შეიძლება? არავისთვის არ შეიძლება. ბიჭო, ეს არ შეიძლება. აუ, შემოგევლე რა. რა. ბიჭო, იცი ვინ იცი ვინ? ვინ ხარ? ბიჭო, ვინ? აუ, შენ ბიჭო, ვაკე გააჯი. რა ბიჭო, ვის ვის უთხარი? ელენე, ბოდიში რა. მიწამი ეხა გოგო. შოუს ნაწილია ეს ჩვენ. ესე ის არ მოაჩერე, გავატიტეთ და შევედი. არა, არა, ბიჭო! რა გაქვს? რატო რა შენ უნდა გაგეკეთე? ბიჭო, ხელი ჩემს უახლესი ტექნოლოგია, სრული კომფორტი პაციენტებისთვის. ჭუმბურიძის კლინიკა 100%-ით ამარცხებს ბუასილს. ეს ლოზუნგი არ გეგონოთ, ეს მართლაც ასეა. მობრძანდით. აი პაციენტებსაც შეგიძლიათ გაესაუბროთ. კამერა გაწი ბიჭო. კამერა, აუ თქვენ მოგიტყად, აუ აუ ერთი წუთით რა რებს კადრულობ, შენ კლინიკაში ხარ კაცო რა. ხალათი გაიხადე და ხალათი კი არა შარვალი ჩაიხადე შენ ერთი წუთით რა. და შემოდი. რა ხდება ძმაო? ვერ გავიგე რა არის კაცო ვინ არის? ჩვენ სანჩოს სანჩომ არ დარეკა? სანჩოს მეგობრები. ბაცადე შენ ის რეპერი არა ხარ? რა? რეპერი. ბიჭო. აუ მაიცა რა ერთ წუთი რა. რა გჭირს? რაღაც გული გამიხთა ცუდად ჩემი რა, კაროჩე რა. აა ნელა. კაი, აი, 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 წამო. წამო, აი სკამზე დაჯექი რა. კაროჩე ეს რა შარია, წამო აბა წამო. მიდი დასუ. მოდი, მოდი, მოდი. აბა როგორ ხარ აკ? ვიცი რას აკეთებ? ორი თითით რო. ეგრე ხო? რა პულსი? გაუმარჯოს. ო, როგორ ხარ ჩემი ძმა? რო? მაგრად ბოზები შინაზე. ხაჩო როგორ არის ჩემი ძმა? ისე ოპერაცია შეერთებული, ამხელა ინფარქტი გადაიტანა, რას ამბობ? ხაჩო მაგარია ძმაო, მგელია გამოძვრება. ო, იასნია, ეგეთებიდან გამომძვრა, ლატო მაგარია. ო, იასნია რომ გამოძვრება, რაც უნდა იასნია გამოძვრება, იასნია თო გამოძვრება, აბა რას იზავს ეხლა? გვეჩქარება და მოყომარდი რა მალე. მოიცა, ჩემი ძმა, შენ ის არა ხარ? ბუასილის რეკლამაში რო ვარ? მერე? მერე? არა, არაფერი. ეს მაინტერესებდა რა. მართლა შველის? არ ვიცი ძმაკაც, არ გამიტესტავს მე და ეხლა აბა რა რა მისმინე, აი ეს მაყუთი ხაჩოს ოჯახში აწოდე რა. მოვიკითხავ იცოდე. რას ქვია მოიკითხავ, შევაწოდე. მაგას ქვია უნდა შეაწოდო და იმას. იასნია შევაწოდე. ო იასნია შეაწოდე. შევაწოდებ, აბა რას ვიზავთ? აბა.